ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოს კერძო სექტორს USAID-მა და აჭარა ჯგუფმა ხელი მოაწერეს მემორანდუმს, რომლის საფუძველზეც ორგანიზაციები ერთობლივად შეუწყობენ ხელს ეკონომიკის მდგრად და ინკლუზიურ განვითარებას. თუმცა მასპინძლობის სოფლის მეურნეობის სექტორების განვითარება, ახალგაზრდებისა და ქალი მეწარმეების მხარდაჭერა ის მიმართულებებია, რომელზეც მხარეები მომავალში ერთობლივად იმუშავებენ. როგორ უნდა შეიქმნას ახალი სამუშაო ადგილები რეგიონებში და რა შესაძლებლობას აძლევს აჭარა ჯგუფს USAID-თან პარტნიორობა? ნახეთ ეკა გაზდელიანის ინტერვიუ USAID-ის მისიის დირექტორთან პიტერ ვიბლერთან და აჭარა ჯგუფის სამეთვალყურებო საბჭოს წევრთან ოთო ბერიშვილთან. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. სულ ცოტა ხნის წინ გააფორმეთ მემორანდუმი და საინტერესოა, რას მოიცავს ეს მემორანდუმი, რა არის მთავარი მიზანი და როგორ უნდა მიაღწიოთ იმ ძირითად საკითხებს, რომელზეც ისაუბრეთ. ეს არის ეკონომიკის მდგრადი და ინკლუზიური განვითარება. ეს არის მემორანდუმი, რომელზეც რამოდენიმე თვე ამუშავებთ USAID-თან, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან. ეს არის ძირითადი საკითხები, რომელზეც ჩვენ თანხდებით მიდგომებზე, როგორც არსებულ პროექტებში, ასევე სამომავლო პროექტებში, რომელზეც ჩვენი ჯგუფი ახორციელებს. ძირითადად ეს არის, როგორც მოგახსენეთ, სამომავლო პროექტების ფარგლებში დასაქმება ადგილობრივების, რაც შეიძლება მეტი ადამიანი რო დასაქმდეს ადგილობრივი, ქალთა გაძლიერების კუთხით, რომ ესეც რა თქმა უნდა დასაქმების კუთხით გამოიხატება. ასევე ამას დიდი ხანია ვაკეთებ და მაქსიმალურად რომ შევიძინოთ ადგილობრივი პროდუქტი სოფლის მეურნეობის მიმართულებით სასტუმროს ოპერირებაში. შესაბამისად ამით იყოს მთელი ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, ამ მიდგომით იყოს მომდენო სამომავლო პროექტები. Mr. Peter, ბატონო პიტერ, რა არის USAID-ის ინტერესი ამ მემორანდუმში? როგორ ფიქრობთ, რა გამოწვევებს გამკლავდებით ამ შეთანხმებით? ჩვენი მთავარი ინტერესი ამ დოკუმენტის ხელმოწერაში, რომელიც მარტივად ოფიციალურ ზღდის სტრატეგიულ პარტნიორობას არის ის, რომ აჩვენოს ჩვენი მხარდაჭერა კერძო სექტორის მიმართ საქართველოში. ეს ნაწილია ჩვენი ერთიანი სტრატეგიისა, რომლითაც ვცდილობთ ხელი შევუწყოთ ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას, რაც თავის მხრივ სარგებელს მოუტანს ყველა ქართველს. მე ძალიან ამაყივარო ვთქვა, რომ აჭარა ჯგუფი არის პირველი ქართული კომპანია, რომელთანაც გავაფორმეთ მემორანდუმი. ეს მარტივად რომ ვთქვათ, ანარეკლია აჭარა ჯგუფის მიერ აღებული ვალდებულებებისა. ხელი შეუწყოს მდგრად ეკონომიკურ განვითარებას მისი ყველა პროექტით. ასევე დაამკვიდროს მაღალი ხარისხობრივი სტანდარტები და რეპუტაცია. ასე რომ აჭარა ჯგუფთან პარტნიორობით ვცდილობთ გავაძლიეროთ ჩვენი ძალისხმევა ისეთ სფეროებში, როგორიცაა სოფლის განვითარება, სოფლის მეურნეობა, ტურიზმი და მასპინძლობის სექტორი. ინჟინერო, ოთლიანობაში რა მოლოდინი გაქვთ ამ თანამშრომლობიდან? რა არის საბოლოო მიზანი? საბოლოო მიზანი არის ის, რომ გავაუმჯობესოთ ეკონომიკური შესაძლებლობები ყველა ქართველისთვის. იმედი გვაქვს, რომ აჭარა ჯგუფთან და ბევრ სხვა კომპანიასთან მუშაობა მოგვცემს შესაძლებლობას გავზარდოთ ამერიკელი ხალხის დახმარება საქართველოსადმი. თუ უფრო მაღალი წერტილიდან შევხედავთ, ჩვენ ვცდილობთ ვაჩვენოთ, რომ კერძო სექტორი ეს არის როგორც მძღოლი მანქანაში, ანუ მთავარი მამოძრავებელი საქართველოს განვითარებაში, ისევე როგორც მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. ამიტომ გსურს, რომ სულ უფრო და უფრო გავზარდოთ პარტნიორობა კერძო სექტორში მომუშავე ორგანიზაციებთან. იქნება ეს საერთაშორისო თუ ქართული კომპანიები. რათა შეიქმნას სამუშაო ადგილები, გაიზარდოს შემოსავლები, შეიქმნას მეტი ეკონომიკური შესაძლებლობა, განსაკუთრებით საქართველოს დიდ ქალაქებს მიღმა სასოფლო დასახლებებში, სადაც ასეთი შესაძლებლობები ყველაზე მეტად საჭიროა. დღეს, როდესაც ჯერ კიდევ სახეზე გვაქვს პანდემიური რეალობა, როგორ ფიქრობთ, რას შეცვლით ამ ვითარებაში, რამდენად არის შესაძლებელი ჯერ კიდევ განვითარების მიღწევა, თუნდაც სამუშაო ძალის იგივე ტურიზმის სექტორში, რა შესაძლებლობებს ხედავთ აი ამ მიმართულებით? ძალიან კარგი კითხვა არის. ნამდვილად რთული პერიოდი გამოვიარეთ, ერთი წელი და ჯერ კიდევ გრძელდება, ასე ვთქვათ, პანდემიური პერიოდი და პოსტპანდემიური. თუმცა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ არ ჩერდებით პირიქით პროექტებს ამატებთ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ჩვენი პარტნიორები, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისგან არის სრული მზადყოფნა და მხარდაჭერა ამ პროექტების განხორციელებაში, რომელიც შესაძლოა გამოიხატებოდეს ტექნიკური დახმარებით, დაფინანსებით, როგორიც არის მაგალითად ადგილობრივი ბანკები, პლუს საერთაშორისო ფინანსურ ორგანიზაციებთანაც მუშაობთ, მათ შორის ამერიკის მთავრობის ფინანსურ კორპორაციასთან, რუმს აბასთუმანის პროექტის მიმართულებით, და ზუსტად ეს არის პროექტი, რომელშიც მაგალითად USAID-თან ერთად თანაინვესტირებას ვაკეთებთ, კონკრეტულად ადგილობრივი თანამშრომლების დამატებითი ტრეინინგების და დამატებითი შესაძლებლობების გაჩენაში. ბატონო პიტერ, თქვენ საუბრობდით სტრატეგიაზე. შეგიძლიათ გაგვიზიაროთ USAID-ის ეკონომიკური ზრდის სტრატეგიის ძირითადი პრინციპები საქართველოში, განსაკუთრებით COVID-19-ის საპასუხოდ?
როგორც უკვე აღნიშნე ეკონომიკური პროგრამის ფართო მიზანი არის ის, რომ შეიქმნას ეკონომიკური ზრდის საფუძველი მთელ საქართველოში და არა მხოლოდ ძირითად ქალაქებში. COVID-19-მა დიდი დარტყმა მიაყენა მოსახლეობას, ამიტომ პრინციპები, რომლითაც ჩვენ ვმუშაობთ, არის ერთი, რომ ვიმუშაოთ ჩვენ პარტნიორებთან საქართველოს მთავრობაში და ჩვენ პარტნიორებთან კერძო სექტორში, რათა დაეხმაროთ ეკონომიკის აღდგენას COVID-19-ის საპასუხოდ, რაც შეიძლება სწრაფად და წარმატებულად. ეს ძალიან რთულია, რადგან პანდემია ჯერ არ გამქრალა. ასე რომ ეკონომიკური აღდგენა COVID-19-ის შემდეგ, ეს არის ძირითადი პრინციპი. მეორე, ეს არის კერძო სექტორის მხარდაჭერის მშენებლობა, რაც გამოიხატება ყველაფერში, რასაც ვაკეთებთ. იქნება ეს ჩვენი ენერგეტიკული უსაფრთხოების პროგრამა, თუ გამყოფ ხასთან მცხოვრები მოსახლეობის გაძლიერება ცხინვალისა და აფხაზეთის რეგიონებში. ეს სივრცეები ჩვენი ფოკუსირების არეალია ბევრი წლის განმავლობაში. ასევე სფეროები, როგორიცაა სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, მრეწველობა, IT, მთელი ჩამონათვალია სექტორების, რათა წამოუწიოთ კერძო სექტორის მნიშვნელობა. დავით, ახლობდი პიტერს, რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ეს საკითხები ზუსტად დასაქმების ქალთა გაძლიერების კუთხით დასაქმებაში, და ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს შეთანხმება, რომელსაც ჩვენ ახლა ხელი მოვაწერეთ დღეს, მაქსიმალურად გავავრცელოთ ჩვენს მოკავშირეებთან, სხვა კერძო სექტორის წარმომადგენლებთან და, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენს თანამშრომლებთან, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ, თუ რა არის ჩვენი ბიზნესის, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის, ამერიკის შეერთებული შტატების მიდგომები და გეგმები, ასე ვთქვათ, ქვეყნის როგორ უნდა განვითარდეს ეკონომიკა და როგორ უნდა განვითარდეს ბიზნესი საქართველოში. ფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე ამაღელვებელი რამ აჭარა ჯგუფთან ამ ახალ პარტნიორობაში არის ის, რომ ჩვენ გვექნება განსაკუთრებული ფოკუსი ახალი უნარები შევძინოთ ახალგაზრდებს და ასევე გავაძლიეროთ ქალები, ქალი მეწარმეები. ფიქრობ, რომ საქართველოს ყავს ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი და ეს ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანები ხშირად ეძებენ სამუშაოს და ვერ პოულობენ. და მე ვფიქრობ, აჭარა ჯგუფმა შექმნა შესაძლებლობა და გააჩინა ნიჭიერი ახალგაზრდების საჭიროება, რითიც მათ მისცა შანსი ნახონ სამუშაო და გააძლიერონ საკუთარი ოჯახები აქ, ამ მშვენიერ ქვეყანაში. და რასაკვირველია, ქალთა გაძლიერებაც არის მიზანი, რომელსაც როგორც შეერთებული შტატები, ასევე საქართველო იზიარებენ. ერთი სული მაქვს უნახო შედეგები, რომელიც ამ პარტნიორობის შედეგად შეიქმნება მომავალში. Thank you so much. Thank you for your time. დიდი მადლობა.